როგორ ადებილებენ ქორწილს მარტივი მაგალითი. გუშინ იმედმა გამოაცხო სიუჟეტი, ნახე რა კარგი მთავრობა გვყავს. გერმანიაში ავოკადო და კიტრი უფრო ძვირია ვიდრე ჩვენთან. ანუ კიტრი ღირს რაღაც 1 ევრო და აქ ღირს ნახევარი, რა ვიცი, 80 ცენტი რა. რაღაც ცენტებშია განსხვავება. კაცო, გერმანიაში და საფრანგეთში 9 ჯერ მაღალი ხელფასი და 10 ჯერ მაღალი პენსია როა, მაგას რატო არ ამბობთ ახლა? ეს ხო ელემენტარულია, მაგრამ ქოც იმბეცილს უხარია, რომ აქ გერმანიაზე ნაკლები ფასებია ჩვენთან და თვითონ რო 400 ლარი გაქვს პენსია და გერმანიაში 4000 როა პენსია, მაგას არ უყურებს და მეტი კიდე, ხო? აი ეს არის თვითონ იმედი ადებილებს საკუთარ მოქალაქეებს და ესენიც დებილდებიან ქოცები, იმიტომ რომ ჯოგია, უტვინო იმბეცილთა ჯოგი. მაგას რო ტელევიზია გაკადრებს, იმის შემდეგ როგორ უნდა უყურო?